Meu era amico, dres un tarș de Brawl Stars, am dat trei de auto bici vor. Med dres da vakte Kelly. Da, kina ga da maut, da ro me var ekhla damtsqebi youtuberi. Ai dres marto ar vitamashe, vitamashe che megobar Nikastan. Gamarjoba megobrebo. Megobrebo. Ai albat icit rom. Oh, akhali gadgeti da amates El Primosi. Ai ესეთი gadgetia. Pias da vagdit zmebo. Age ori gadgetia. Es gadgeti zan magaria megobrebo. Ai ginda akhloshi iqo gin chors. Ro daacher gadgets. Pirdapir adamiantan midis da meteori vardeba da klaus. Kai, aba davit. Მეგობრებო, ახლა დროებით გავსვლი ტელეფონებს, იმიტომ რომ ჩემ მეგობარს ტელეფონი გაუფრთა. დიახ. გაუფრთა სამწუხაროდ და ახლა ჩემი ტელეფონი და ჩემი დის ტელეფონით გადავიღებთ. დიახ. და დღეს შევაცდებით რომ გადავუაროთ ყველას გეილი და ელ პრიმოთი. სულ პლეი გამეს ვაჭირებთ და არ გამოვალთ სანამ პლეი გეიმის არ დამთავრდება და დღეს მხოლოდ და მხოლოდ ვითამაშებთ გეიმით. მეგობრებო, ჩართეთ მაქსს და დაგიბრუნებით. მაი მეგობრებო, დაგიბრუნდით მეგობრებო. ჩართეთ მე აუ მეგობრებო, ინტერნეტი ჭირდას. მაგრამ მე გარაფერია ჩვენ ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ. დავინახეთ მეგობრებო. Da magari gadgetia. Ai. Ეგნა ახი თამაი ცრა უკნა. ხო და გეცათ მეხი. ჟიო, მასა დაიცათ მე. ეხლა ჩვენ ამ ბულს მივიძებთ და რა თქმა უნდა გავანადგურებთ. იმიტომ რომ შორს როლელი გყოს, მაგრამ რა ხდება? ბული გაგვიქცა. უი, სა მეგობრებო, ინტერნეტმა გამიჭედა. არა. აგერ არის ერთი. ოპა, რიკო კლაუს და მომკლა. რიკომ როგორ მომკლა? მაგრამ ეს არა უშავს. ნახე, აგერ არის რიკო. რადგან ახლა ამიკო მოკლავს მას და უკვე განადგურა. და ახლა მაგისიანსაც ზედ მიაყოლებს. ზედ მიაყოლებს კი არა, დათვი არი ახლა. უა, დათვი მიაყოლებს. უა. აჰა, ესაც კაია. ჩიტე. უა. უა, უა, უა. ჩიტე. კაია. ჩვენ კი როზა მოვკალით. მოგიშენი აგერ არის ნიტა. ოპა. ნიტალა. აგერ არის, აგერ არის. მოდი, აი. ნუინ კლაუდ მე. ოპა. მეგობრებო, მაგრად ჭედავს ინტერნეტი და აი. ძალიან ბევრი ადამიანი ამს. გადრავ ამ პრეულ. სიო, ეგაც ეგრი. სიო რა, ახლა ეს ნიტა მკვდარია. თითქმის. იმიტომ ცოტა HP-ია. და მაგას რიკო მოკლავს. ან გეი. ოპა, მიაყარა. ოპა, მიაყარა. მრიანი გახდა ბიჭო, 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 ბიჭო. ცხრიანი ხوار, მე ხატაოი. აი გამყინა, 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 ბუმ. ბუმ ბუმ ბუმ. მოკდა. ბუმ ბუმ ბუმ. ოჩა მიდი მოკალი. ბუმ. ოჩა. აუ, 18 HP-ა მეგობრებო. ნიშ. მოკალი. მე გამბაგა ინტერნეტზე. იეს, მეგობრებო, მოკლა მაინც. აუ, მაგრამ ბულმა მოკლა. რა თქმა უნდა, ეს არაფერია, მაინც მეორეზე გავედით. კარგად თამაშეთ ეს ხელი. Play game. უი, მე მეგობრებო. აა, არა უშავს. Play games უნდა მიმეცაც მევო. შეშალა. მაგრამ ეგ არაფერია. ეგ არაფერია. ფემი აიღე რა მეგობარ. მეგობრებო, იცოდე ხო? ჩემ აკაუნტზე, მეორე აკაუნტზე მყავს ფემი. თქმა უნდა. და ფრენკი. და ნარ. მეგობრებო, მიცოდეთ, იმენა რომ ნანი სტუდათეთ. მე რო დავაგდე 5 წუთში, უკვე მოგებული ვიყავი. იცოდეთ, რომ ნანის ყველაზე მეტი დარტყმას ასრულებს. არანაკლებს აკალებს გეილი. გეილი ძალიან მაგარია და ფრენკიც ვაღიარებ. რატო? აუ შენი. მოდი ვარ მეგობარო. შენ ესენი ვერაფერს ვერ დაგაკალებო. მე ვარ.
Au, ჯანდაბა, მეგობრებო. მეგობრებო, play games მირა. წავაგეთ და play games მოვიც. მიეც მი. თქო, 6, ერთად მეგობრებო. 6, აგუთი. ე. ე. ე ე ე ე ბუ. ორთან მეგობარო. მეგობრებო. მეგობრებო, ჩატ. დაი მეგობრებო, დაგიბრუნდით. Ragat, garbezi iqo da gamovastornet. Ben vontit to me mortizim qavs. Bam qav, bam qavs, bibim qavs. Zlierebi. Mats tqavs daje. Erdlam chat amas da dagbrunebi. Megobrebi და ისე მეგობრებო ალბათ ციტბია მაგარი არის მაგრამ ეგაც ცოტა HP აქვს და ადამიანს როცა არ ყავს ეს მეერე ყია უძლიერდება და უფრო დიდიდან შხვილი მიდის და უფრო მალე კლავს და უფრო მეტად და ვინახეთ ეგრე სიო სიო ჰაიქს Headshot. Ехла მე ალბათ პოკოს მივასიკვლილებ. გადაასიკვლილებს. მე თუ რამეა სუპერი მაქვს. მივასიკვლილებ. არა, გამექცა. მე არ მიგასიკვდილოს. გამექცა თავი სიანი გააჩინა და უკვე ჯუბს გავიქცე. თავი სიანი ეხლა დაბრუნილი, მაგრამ უკვე აღარა. აუ მეგობრებო დაგვერხა. არჩი შე. ვა, არჩი შე მართლა. რადგან მიაქوار. აკან. მე მეგობარი ვარ. მე მეგობარი ვარ. გავჩდი. ო, ჩაგძნებო. შენ გამოიარე. შენი. ო, შენ უზრდაო. თქვენ ვერდელებო. აი, კარგი. არა, უშოს, მაინც მე სამეზე გავედით. და 4 მოგვემატა. მესამი. დაი მეგობრებო, 44 მეგობრებო. მეგობრებო, დღესთვის სულ ეს იყო. დაწერთ კომენტარებში თუ მოგეწყვათ ეს ვიდეო. და დალაიქეთ. და კომენტარებში და გაზიარეთ ჩემი ვიდეო. ამან კარგად. გამოიწერეთ ეს სახლი. და გააქტიურეთ ზარისხილაკი.